მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ ისტორიაში 10 ყველაზე ძვირადღირებულ ფოტოსურათზე. ნომერი 10 დოვიმა და სპილოები 1945 წელი. ეს ცნობილი ამერიკელი ფოტოგრაფის რიჩარდ ავედონის გადაღებული სურათია, რომელშიც ამ სფეროში მცოდნეების თვალსაზრისით ასახულია ესთეტიზმის უმაღლესი დონე სამოდელო ფოტოგრაფიაში. სურათი გაიყიდა 1,051,966 დოლარად. ნომერი 9 კოუბოი 1986 წელი. რიჩარდ პრინცი ცნობილი ამერიკელი მხატვარი გახლავთ და მან სურათი გადაუღო მალბოროს ძველი რეკლამის ფრაგმენტს ჟურნალიდან. მოგვიანებით ეს სურათი აუქციონზე გაიყიდა 1,248,000 დოლარად. ნომერი 8 ხელები 1919 წელი. სურათზე გამოსახულია მხატვარი ჯორჯია ოკიფის ხელები, რომელიც დაქორწინებული იყო ფოტოგრაფ ალფრედ შტიგლიცზე. სურათი გაიყიდა 1,460,000 დოლარად. ნომერი 7 ედვარდ უესტონი შიშველი 1925 წელი. ფოტო 2008 წელს სოთბაის აუქციონზე ფის მეგილის გალერეას მფლობელმა პიტერ მაგგილმა 1,609,000 დოლარად შეიძინა. ნომერი 6 ბილი კიდი 1869 ან 1880 წელი. სურათზე აღბეჭდილია ამერიკელი დამნაშავე ბილი კიდი, რომელმაც თავისი დანაშაულებრივი კარიერა დაიწყო 18 წლის ასაკში და დაასრულა 21 წლისა. ამ დროში მან მოასწრო გამხდარიყო საკულტო დამნაშავე და ველური დასავლეთის სიმბოლო. სურათის ავტორი უცნობია, თუმცა ფასი არა, ის 2,300,000 დოლარად გაიყიდა. ნომერი 5 უსახელო 1,53 1,985 წელი. სურათის ავტორია ცნობილი ფოტოგრაფი სინდი შერმანი. ის მუშაობდა დადგმული ფოტოგრაფის ჟანრში, რითაც ის აშიშვლებდა ამერიკულ კულტურას. ის არ არქმევდა სახელებს თავის ნამუშევრებს, მხოლოდ ნომერს აწერდა. სურათის ფასი 2,700,000 დოლარია. ნომერი 4 ტბა მთვარის შუქზე 1,904 წელი. ედვარდ სტაიჰენის ნამუშევარი 2006 წელს ნიუ-იორკის სოთბაის აუქციონზე 2,928,000 დოლარად გაიყიდა. ნომერი 3 დაცემულ ჯარისკაცთა საუბარი 1992 წელი. ჯეფ უოლტის დადგმული ფოტო, მასზე ასახულია საბჭოთა ჯარისკაცები, რომლებიც ბომბებს შეეწირენ. შემდეგ გაცოცხლდნენ და თავიანთ გარდაცვლილ სხეულებს უცხეროდნენ. სურათის ფასია 3,665,500 დოლარი. ნომერი 2 უსახელო 98 1981 წელი. ისევ სინდი შერმანი, ისევ ამერიკულ კულტურაზე, ფასი 3,880,500 დოლარია. ნომერი 1 რეინ მეორე 1989 წელი. ეს მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ფოტოა. გერმანელი ფოტოგრაფის ანდრეას გურსკის ფოტო სახელწოდებით რეინ მეორე 2011 წლის 8 ნოემბერს ქრისტის ცნობილ აუქციონზე 4,318,500 დოლარად გაიყიდა. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლო და მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.